თავდასხმა პროცესის მიმართ რომლის მიზანიც განსხვავებულ პოლიტიკურ პარტიებს შორის ერთიანობის პოვნა ამ ვითარების მიუხედავად დიალოგის ფასილიტატორი ელჩები პროცესის გაგრძელებისთვის მზად არიან მეხუთე რაუნდს ოპოზიციას ელის თუმცა პარალელურად ნაწილი პარტიულიებს აუქმებს ნაწილი კი მანდატების დათმობას აანონსებს მაგა აბულაძე თემით პირდაპირ ეთერში Levan, opozițiuri partii, bizar, mama, gena bida martuli gundi, ahla mola para kebe bis mehutera undis, molodin ceromlis, ceatare bis concretuli tarigit, gergero bitut snabie, tumza molodinis paralelura de opozițiunerii deputate bizgarco, ulinațele uca, mi martaus individualura de ganța de bis sapuzoza cu agnes piro, canum de bels, deputatis mandatis gaukme, bastan dacă au șirapit, etc. ia seti piruel, ico, ceaua netela șuri, tumza arcil tala cu adestan, hoal europolis a cartolos, eurobis ganța de bis ceva. Biaks opozițiuri spectris. Națiunile sunt să se intereseze și citrom am spectrii mai deblebien. Iseti partii bitrom lepsat arsadat arichkare bat darom lebit arapire ben gergerobit canum deblis mandati dat. Mona maske imit kan martaven rom isini elodebien politikuri procesis da mola parakebe bis dasrulebas. Tavad maspinzeli mkhare fasilitatori erchebi ki isam zatqopnas gamotkomen da pirispirebu mkhareobs shoris moderatorobis roli itamashan amboben rom uchirt prognozi tumtsa amboben imasats rom საკმაოდ რთული იქნება. Ჩავა ნათელაშვილის შემდეგ დეპუტატის მანდატის შეწყვეტის მოთხოვნით განცხადებას ქვეყნის პირველი კანონმდებელი ხვალ ევროპული საქართველოს წევრებისგანაც მიიღებს. Პარტიაში ამბობენ, რომ გადაწყვეტილება საბოლოოა. ევროპული საქართველოს მსგავსად ხალხის მიერ მინიჭებული მანდატების დათმობას გეგმავს ნაციონალური მოძრაობაც. ეს ყველაფერი კი იმ ფონზე, როდესაც მოლაპარაკებების მეხუთე რაუნდი ჯერ კიდევ წინ არის და რომელშიც მონაწილეობის აზრსაც ეს პარტიები მაინც ხედავენ. Ara tu arm thaur de bamiti, asta iti scrie mama paragrafi. Sa survoliero, Ivan Shuli sejmi, strapat moi gos gonsta, manam sanam iurdiu ad gartul de omere. Parlamentul daca ceule procedure, manam deșegu simasro, am status coșe națiuneba, ceule belia, ro sa zgodbe bisu desnatile arapide, ceule basimastaro, arciune bis, caucme o mohtes, da, samu mama paragrafi, vadam del. Ახალ ნორმალურ არჩევნებთან დაკავშირებით ჩვენ მოლაპარაკებებში გავაგრძელებთ მონაწილეობის მიღებას ცხადია როგორც გითხარით ის თუ რა წინადადება იქნება მისაღები ქართული ოცნების მხრიდან ამას განსაზღვრავს არამხოლოდ ერთიანი ნაციონალური მოძრაობა არამედ ოპოზიციური პარტიების ერთიანობა მათგან განსხვავებით არსად ეჩქარებათ გირჩელებს და მოქალაქეებს ვიდრე მანდატს დათმობენ ჯერ მიმდინარე პოლიტიკური პროცესების დასრულებას ელოდებიან ფიქრობენ რომ ერთდროულად მანდატზე უარის თქმა და თან მოლაპარაკებების მაგიდასთან ჯდომა აბსურდია როგორც ირკვევა ახლა მათი პოლიტიკური ორიენტირი მეხუთე რაუნდისკენ არის მიმართული და იმავეს ურჩევენ კოლეგებს ოპოზიციური პარტიებიდან მიგვაჩნია რომ ასეთი მიმართვა და მანდატებზე უარის თქმა ეს ხელს უშლის მოლაპარაკების პროცესს და აზიანებს და ამიტომ მოუწოდა ჩემს კოლეგა ოპოზიციონერებსაც თავი შეიკავონ ასეთი მიმართვისგან მოდით დაველოდოთ მოლაპარაკების დასრულებას და რო დასრულდება მოლაპარაკება მერე ყველა მერთად მიმართოთ და უარი თქვათ ამ მანდატებზე თუ ვერ გამოვიტანთ შედეგს მე ზოგადად არ ვუშვებ რომ მოლაპარაკებები მიმდინარეობდეს და პარლამენტში არც ერთი დეპუტატი არ დარჩეს ოპოზიციაში მაშინ მართლა რაზე ვლაპარაკობთ ჩვენ თვით რომ თუ პარლამენტში არ იქნება ჩვენი კოლეგა ოპოზიციონერები ჩვენი რა გვინდა რაფერი არ გვესაქმება და ამ პარლამენტს თუ არ შეუძლია მნიშვნელოვანი გადაწყვეტილების მიღება ანუ კონსტიტუციის შეცვლა ჩვენი პირობა ამოქმედება მას შემდეგ როცა პარლამენტში ჩვენი ჩათვლით იქნება 300 დეპუტატზე ნაკლები მმართველი გუნდი კონსულტაციებისთვის ისევ მზად არის და მოლაპარაკებების რესურსსაც ისევ ხედავს. ქართული ოცნების ლიდერები ამბობენ, რომ მიუხედავად ოპოზიციის რადიკალური ნაწილისა, რომლებსაც დასაკარგი არაფერი აქვთ და მოლაპარაკებების ჩაშლა უნდათ, ოპოზიციურ სპექტრში არიან ისეთებიც, ვინც კონსტრუქციულია და პროცესის წარმატებით დასრულებას სურს. არის რამდენიმე პარტია, რომელსაც აქვს თავისი ხისი რადიკალური პოზიცია. Გამომდინარე იქიდან, რომ დასაკარგი არაფერი არ აქვთ, პოლიტიკოსები არიან ასეთები, ეს არის სააკაშვილი გვარამია ბოგერია, ვისაც დასაკარგი უბრალოდ არაფერი არ აქვთ, მაგრამ იქ არიან პოლიტიკური პარტიები, რომლებსაც არ აქვთ წაგებული ყველაფერი, ვის ინტერესშიც არის, რომ მოლაპარაკების შედგეს და დასრულდეს წარმატებით, აქედან გამომდინარე აზრი, რა თქმა უნდა, ასეთ მოლაპარაკებს აქვს. მოლაპარაკებას ყოველთვის აქვს აზრი. მით უმეტეს, როდესაც ამ მოლაპარაკების მაგიდასთან ზიხარ აბსოლუტურად მართალი და აქვე გეტყვით, რომ არჩევნების გაყალბების დაბრალების შეჩენას არავინ აპირებს
თავად მოლაპარაკებების მასპინძლებს უჭირთ პროგნოზი თუ როგორ დასრულდება მიმდინარე პოლიტიკური პროცესი. მიუხედავად ამისა, ფასილიტატორი ელჩები ისევ მზადყოფნას გამოთქვამენ დაპირისპირებულ მხარეებს კონსენსუსისა და ქვეყნისთვის საჭირო გადაწყვეტილების მიღებაში დაეხმარონ. Ჯერ ადრეა იმის თქმა, თუ როგორ განვითარდება და გაგრძელდება ეს პროცესი პარლამენტის გახსნის შემდეგ, ჩვენ ახალ ფაზაში შევედით. Როგორც ფასილიტატორები, ჩვენ მზად ვართ გავაგრძელოთ მხარდაჭერა, რომ მხარეებმა გამონახონ საერთო პლატფორმა. Ამ შესაძლებლობის შეფასებით მივიღებთ გადაწყვეტილებას შესაძლო მეხუთე რაუნდზე. Უახლოდ რომ გითხრათ, ფიქრობ, რთული პროცესი იქნება? Ფიქრობ, თუ არსებობს პოლიტიკური სურვილი პარტიების მხრიდან, რომ შეხვდნენ და გამონახონ გამოსავალი ცხადია ამერიკის შეერთებული შტატები მზადა ნების მიერ სახის მხარდაჭერის აღმოსაჩენად. ქართველებმა იციან, რომ საქართველოს ამერიკაზე უფრო ძლიერი მეგობარი და პარტნიორი არ ჰყავს. ჯერჯერობით უცნობია, როდის გაიმართება მოლაპარაკებების რიგით მეხუთე რაუნდი, თუმცა მანამდე ცენტრალურმა საარჩევნო კომისიამ პარტიული სიების გაუქმებასთან დაკავშირებით ხუთი საარჩევნო სუბიექტის მოთხოვნა უკვე დააკმაყოფილა.